შეიძლება, რომ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანის გარდაცვალება იმიტომ დაუშვა, რომ მეც შემეცვალა ცხოვრება? შეიძლება. შეიძლება. ღვთისგანგებულებას ვინ ჩაცდება. შეიძლება ასეც მომხდარიყო. თუმცა ეს ჩვენ მტკიცებით ფორმაში ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვით. ჩვენ ღმერთის მაგივრად ხო ვერ ვილაპარაკებთ, რატომ და როგორ ანაირად. ჩვენ ეს არ ვიცით. თუმცა ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა გამახსენდა ეხლა უცბად. ძალიან კარგია, გამოსულიც არის უკვე მრავლად, ხდება ხოლმე ეს წიგნი. წმინდა ნიკოლოზ სერბის, წმინდა ნიკოლოზ ველიმიროვიჩი სერბი დიდი მღვდელმთავარი იყო, მისიონერული წერილები. ასეთი წიგნია, ძალიან კარგია. და იქ ერთ-ერთ ადამიანს ეუბნება, არ ვიცი, ვიღაც გარდაეცვალა, აღარ მახსოვს, მე კარგა ხნის წინ წავიკითხე ეს და ვიღაც გარდაეცვალა და წუხდა მის გამო და ეს ასეთ შედარებას აკეთებდა, რომ აიო, როგორცო რომელიღაცა მცენარემ რომ უნდა გაიხაროსო, გარშემო შეიძლება მიწათმოქმედმა სხვა მცენარე, სხვა ისინი შემოაცალოს, რომ ერთმა გაიხაროს და ზოგჯერ ღმერთსაც მიყავს ერთი ადამიანი იმისთვის, რომ მეორე ადამიანის სული გადარჩეს. ამას ეუბნება და ამ ეს იმის პასუხად თქვით, რომ არ ვიცი ჩვენ რის გამო მიყავს. შეიძლება ამის გამო. რამდენი შემთხვევა ყოფილა მაგალითად, რომ ადამიანს შვილი გარდაცვლია და თავისი შვილის სიყვარულის გამო და მასზე ზროვნის გამო ეკლესიური ცხოვრება დაუწყია, აღსარება უთხრა, ზოგს ტაძარში მსახურება დაუწყია, მედავითნეობა თუ გალობა თუ სხვა. და მანამდე კი ეს არ გახსენებია. თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაშიც ვერ ვიტყვით, რომ ეს ზუსტად ამიტომ მოხდა. არ ვიცით, ღვთის ნაცვლად ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვით. რაც არ მაშინ ახლა მე რაღაცნაირად მტკიცებით ფორმაში რო ვთქვა, უეჭველად უნდა ვიცოდე ღვთისგან მოსმენილი, რომ ეს კონკრეტული შემთხვევა ნამდვილად ამის გამო მოხდა. ეს წმინდა მამებს განეცხადებოდათ ღვთისგან ზოგიერთ შემთხვევაში ისიც. დანარჩენი ჩვენ ის ვიცით, რაც წმინდა წერილში წერია, რაც წმინდა მამათა ნაწერებმა შემოგვინახეს.